ქუჩაზე 50 წლამდე ასაკის მამაკაცი პოლიციელებმა სკვერში გაყინული იპოვეს. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროში დილის საათებში შევიდა, გარდაცვალების მიზეზი კი სავარაუდოდ დაბალი ტემპერატურა გახდა. ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ. ამ დროისთვის მამაკაცის ვინაობა იდენტიფიცირებულია, გარდაცვლილი უცხო ქვეყნის მოქალაქეა. არაფერი, მე აი დახურულში ვარ, ვაფშე კაციშვილი არ მითხრა და ეხლა ვიღაცა მითხრა პატრული დგას იქა და ხომ არ შეგიმჩნევიათ, ანუ ეს მამაკაცი აქამდეც იყო პარკში, ანუ რო ჩამოიარეთ ვაფშე არ მინახია და არ ვიცი ვინ არის და რა არის. როდისთვის გაიგეთ რომ პოლიცია იყო თქვენს გვერდით მოსული? აი ეხლა კაცმა ნახა რომ ისა პატრული არის და მითხრა რომ აი ამ წუთში რაღაცა ბაღში მოხდა. 11-ზე უკვე იყო პოლიცია მოსული. მაგრამ არ ვიცი ვინ არის ისიც არ ვიცი. არა, საერთოდ არ ვიცი. ანუ დილას სამსახურში რომ მოდიოდით, ხომ არ შეგიმჩნევიათ ეს მამაკაცი? მე არ მოსულვარ დილას სამსახურში. ანუ როცა მოხვედით მაშინ, ხომ არ შეგიმჩნევიათ ეს მამაკაცი? არა, აქედან მოვედი და იქ ვერ დავინახავდი ესე შორით. ანუ 11 საათზე მოვიდა პოლიცია? დაახლოებით 11-ზე უკვე დავინახეთ, ვიღაც კლიენტმა თქვა, რომ კაცი არისო, დაღუპულიო იქ. გაიყინაო მე მგონი. დღეს დილით შემოვიდა შეტყობინება გარდაცვალებაზე. მე და ჯერჯერობით არ ვიცი. იდენტიფიცირებულია თუ არა პიროვნება? დიახ. საქართველოს მოქალაქეა? არა. რომელი ქვეყნის მოქალაქეა? მე კი დავადგენთ და ვკითხოთ. და თქვენ როდისთვის მოხვედით ადგილზე? დღეს დილით შემთხვევის შემოსვლისთანავე.